მაგის სული და გული ახლა აქ არის. ბოდიში რა არის ბიჭო? მწვანეები ნახე მწვანეები. უნდა ავსვიჩე. ის რა სასმელი იყო ბიჭო? აი ის დალი. აი რაღაცა უნდა უთხრა იმ რა მანქანა პორშე არა? იდია იმ. მე მას ვერ გავიცნობ. გერმანული ეს კაცი. ჩაიცი ემი რა ნამუსი წავიდა ცოტა მაგრამ. თორნიკე საწაფები. კიდე უნდა გაჩიტოს რაღაც. დავე მოიტანს რაღაცას კი. რაღაცა უნდა გაჩიტოს. კურდღელს გაჩიტო, კურდღლები ყავს სახლში. ხო, იმ დროს მე მაგა ეთამაშებოდა. ვა რა ლამაზი ოთახია თორნიკე. რა კაი სწორი კუთხეა. ამათ პროფესიონალური პლანი დამოწეს ახლა ყურება კედლებს. გაჭედო. ცუდად არ გახდა. რაღაც მოიტანა, მოიტანა, მოიტანა. რას ვამბობ, რას ვამბობ? გაიყიდა. გახსნა. ბიჭო თქვი რამე. მოდი მოგვიჭახუნე. მოგვიჭახუნე. ილუზიას ვუქვრი ვითომ თქვენთან არის. ეს ბოთლი თუ მერობს, ხედავ? საპირეზე ვარ. რამე გითხარ თქვი? ბიჭო რამე გითხარ. დაგვლოცე მაინც თო ან რაღაცა. დაგვლოცე მამაო. აუ რა ქნა? დაგვლოცა. შენ მამ კარგად ხარ რა იქნა ქოხლაობ რამესო. ბრემენში. მწვადი საიდან? თუ არა ოლდენბურგში. ბიჭო მწვადი სად შეწვი? მწვადი აქვს? ტაფაზე? რატომე შამფური გიქე? ტაფაზე შეწვა და მერე აასხა ეთყობა. ხო. უი აქედან რო უყურებ აღარ გავს ნიკა. ნიკა! რა გინდა? მას არ გავს ე? ერთგვარი არ გარჩევს. იმათო დაინახა. თავისმა დაინახა? რო დაინახა, იმიტომ გაიქცა. წავიდა რაღაცას მოაწყებს. ხო ვისკის მოიყუდეს ბოთლი. ახლა რო ზემოდან ჩამოვარდა. აუ დამეღალა ხელი შენ მენაცვლეს ვიღაცა. მოდი მე ჩემ გადაყურე ყველა ვიდეო. მოიცა კაცო. აი დოქზე დადგით მაღლა. რაღაც მოიტანა რა. რა? გაიყიდა. გაუშვი აბა, გაუშვი ე. რა ყავს? ვერტოლიოტი ყავს. გააფრინე აბა. გაუფეთდა მე მგონი. დაუტირებს. ბიჭო მოცილდი ცოტა ონ. ჯერ ვერ დაამუღავა მართლა. რა არა, ხო ჯერ.